2014 წლის 17 მაის დილის 9 საათსა და 40 წუთზე თევდორაკის მყინვარის ნაწილი მოწყდა და მყინვარული ყვარცოფი გამოიწვია. ნაზვავი ყინული და ნაშალი მასალა ერთიანი ნაკადის სახით ძალზე სწრაფად გადაადგილდა და თერგის ხეობამდე 1,000,000 კუბური მეტრის მოცულობის ყინულოვან კლდოვანი მასა ჩაიტანა. ამან თერგის კალაპოტის ჩახერგვა და საქართველო-რუსეთის დამაკავშირებელი გზის მონაკვეთის დაფარვა გამოიწვია. სამწუხაროდ ღვარცობს სხვერპლიც მოყვა. 2002 წელს მსგავსი კატასტროფა გამოიწვია მყინვარწვერის ჩრდილოეთ კალთაზე მდებარე მყინვარმა კოლკამ, რომელმაც 300-მდე ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. ამიტომ ღვარცოფის წარმოშობის მიზეზების და სამომავლო რისკების თავიდან აცილების მიზნით ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა ინსტიტუტის სეისმური მონიტორინგის ცენტრის თანამშრომლებისგან შეიქმნა მუშა ჯგუფი, რომელიც მეორე დღესვე გაემგზავრა კატასტროფის ადგილზე. ჯგუფის განკარგულებაშია მაღალტექნოლოგიური სეისმური და გლობალური პოზიციონირების სისტემების სადგურები. მათი საშუალებით მეცნიერები კავკასიის ამ რეგიონს შეისწავლიან. პირველი გაჩერება გულდაურთან გავაკეთეთ. აქ გლობალური პოზიციონირების სისტემის სადგურია, რომელიც დედამიწის ქერქის დეფორმაციას აგვირდება. ილიაუნის სტეფან წმინდის ალპური ეკოლოგიის ინსტიტუტის ბაზაზე სხვადასხვა პროფილის 12-მა სპეციალისტმა საგანგებო სამეცნიერო შტაბი შექმნა. ინსტიტუტის შენობის ინფრასტრუქტურა, კეთილმოწყობილი სამუშაო და დასასვენებელი ოთახები, საჭირო ტექნიკური აღჭურვილობით გამართული საკონფერენციო, კომპიუტერული და შეხვედრების დარბაზები ნაყოფიერი მუშაობის ყველანაირ პირობას იძლევა. პირველ რიგში დასადგენი იყო ღვარცოფის წარმოქმნის მიზეზები. აღსანიშნავია, რომ კავკასიის ეს რეგიონი აქტიური სეისმურობით ხასიათდება, რაც პირდაპირ კავშირშია აქ მიმდინარე ვულკანიზმის პროცესებთან. მაგალითად, მყინვარწვერი ახლო წარსულში საკმაოდ აქტიური ვულკანი იყო. მისი ბოლო ამოფრქვევა ისტორიულ პერიოდში დაახლოებით 2500 წლის წინ მოხდა. მყინვარწვერი ეგრეთ წოდებული სტრატოვულკანების ტიპს განეკუთვნება. ასეთი ტიპის ვულკანებისთვის დამახასიათებელია კონუსური ფორმა და აფეთქებითი ხასიათის ამოფრქვევები, რასაც თან ახლავს სეისმური აქტივობა, გაზებისა და თერმული წყლების ამოსვლა. მყინულოვან კლდოვანი ღვარცოფის ჩამოსვლიდან რამდენიმე საათში გადაღებულ ფოტოებზე კარგად ჩანს, რომ მასის მოწყვეტის ადგილზე ნისლი შეინიშნება. მეცნიერთა ვარაუდით არაა გამორიცხული, რომ ეს ფუმაროლა, ანუ ვულკანის ძირითად კრატერთან არსებული ბზარიდან გამოსული ცხელი გაზების კვალი იყოს, რამაც მყინვარის ძირის გადნობა და შემდგომ მისი ნაწილის დაცურება გამოიწვია. ვულკანური აქტივობის ნათელ მაგალითებს ხვდებით რუსოს ხეობაში, იქ სადაც მდინარე თერგი იღებს სათავეს. აქ მრავლადაა გაზიანი მინერალური წყლების გამოსასვლელები. იგრძნობა გოგირწყალბადის სუნი. კეტრისის მინერალური წყლის ვოკლუზის დებიტი იმდენად დიდია, რომ მასზე ოდითგანვე წყლის სისხლები იყო გამართული. აბანოს ტბის წყალი კი ნახშირორჟანგითა და რკინის მარილებითაა გაჯერებული. სწორედ რკინის მარილები ქმნიან ნაკადულების წითელი ფერის ფსკერს. სხვადასხვა მინერალებით მდიდარი წყლები მრავალფეროვან ტრავერტინებს ქმნიან. ტრავერტინების ფენებში ხშირად გვხვდება ნამარხი ცოცხალი ორგანიზმების ნაშთები. ეგრეთ წოდებულ ორგანული ლავების ღვარში ჭრის თერგი კასარას ვიწრო ხეობას. აქა-იქ კი ფოროვანი ვულკანური მინის, პემზის წითელი ფერის გამოსასვლელებია. ძალიან საინტერესო ადგილია რა მხრივ. პირველი, აქ ჩვენ ხედავთ ტრავერტინებს, რომელიც როგორც გამოლექვის შედეგად ხდება მათი წარმოქმნა. შემდეგ მასზე დევს მდინარეული ნალექები, ეს არის თერგის ძველი კალაპოტი. თერგის კალაპოტს ზემოდან ადევს უკვე ახალი ტრავერტინები შედარებით ამ ტრავერტინებთან, იმიტომ რომ დაიწია თერგმა ქვემოთ და ზედ მოხდა ამათი გამოლექვა. და უკვე ტრავერტინებზე ზემოდან არის ბაზალტები დასხმული, ანუ ლავური მასები. რა თქმა უნდა, ეს ლავები ყველაფერი არის წამოსული მყინვარწვერი. თვით მყინვარწვერის სიმაღლე 5,034 მეტრია ზღვის დონიდან. დაახლოებით 3,800 მეტრიდან მუდმივი ყინულის ზონა იწყება. სწორედ აქ ასეულობით წლის განმავლობაში ხდება თოვლის მასების დაგროვება,
რომლებიც როთა განმავლობაში მყინვარებს ქმნიან. მყინვარებს მოძრაობა ახასიათებთ. დამრეც ფერდობზე საკმარისია მცირეოდენი ბიძგი, ტემპერატურის ცვალებადობა ან საყრდენის გამოცვლა და ყინულის მასა უზარმაზარი კინეტიკური ენერგიით ათასწლეულების წინ გაკვალული ხეობებით ძირს ეშვება და გზად ყველაფერს ანადგურებს. ასეთი ვერაგი მყინვარია დევდორაკიც, ერთ-ერთი მყინვარწვერის მყინვარებიდან. დევდორაკის მყინვარით გამოწვეული თერგის კალაპოტის ჩახერგვა პერიოდულობით ხასიათდება. ამ მყინვარზე დაკვირება 1767 წლიდან მიმდინარეობს და დღემდე აქ 10-მდე კატასტროფული ღვარცოფი დაფიქსირდა. აღსანიშნავია, რომ ილიას უნივერსიტეტის სეისმური მონიტორინგის ცენტრი ერთადერთი დაწესებულებაა საქართველოში, რომელიც სეისმური აქტივობისა და მიწისძვრათა შესახებ მონაცემებს აგროვებს. ცენტრის შემადგენლობაშია რამდენიმე ათეული რეგიონული ციფრული სეისმური სადგური და ორი ადგილობრივი, ცენტრალური კავკასიისა და ჯავახეთის ზეგანის ქსელი. სეისმური მონიტორინგის ცენტრი 24 საათის განმავლობაში ონლაინ რეჟიმში იღებს მონაცემებს სეისმური სადგურებიდან და აფასებს სეისმური აქტივობების საშიშროებებს. ონლაინ მონიტორინგის დროს ღვარცოფამდე ორი დღით ადრე გუდაურში განლაგებულმა სეისმურმა სადგურმა დააფიქსირა 1.7 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისქვეშა ბიძგი, ხოლო 17-დან 19 მაისამდე პერიოდში 1000-მდე მცირე სიმძლავრის ბიძგი აღირიცხა. როდესაც ისეთ რთულ გეოლოგიურ ფორმაციასთან გვაქვს საქმე, როგორც მყინვარწვერია, გასათვალისწინებელია ყველა პარამეტრი. მხოლოდ კომპლექსური, მულტიდისციპლინარული მეთოდებით შეიძლება შევამციროთ მოსალოდნელი კატასტროფებით გამოწვეული ზარალი და მოვახდინოთ ამ კატასტროფების მოკლევადიანი პროგნოზი. ამიტომ ჩვენი უნივერსიტეტის მეცნიერებმა სხვა დარგის მკვლევარებთან ერთად შეიმუშავეს საერთო გეგმა, რომელიც მყინვარწვერის მყინვარების დინამიკის მონიტორინგისკენაა მიმართული. ილიაუნის ალპური ეკოლოგიის ინსტიტუტის საკონფერენციო დარბაზში ყოველ საღამოს იკრიბებიან როგორც ჩვენი უნივერსიტეტის, ასევე სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებისა და სამინისტროების წარმომადგენლები. საუბარი ძირითადად ღვარცოფული და სხვა ტიპის კატასტროფების პრევენციას, ადგილობრივი და უცხოელი სპეციალისტების პროექტში ჩართვას, საშიც ზონებში მოსახლეობის და ამ ტერიტორიებზე მომუშავე პერსონალის დროულად გაფრთხილების მეთოდიკას ეხება. ასეთ შემთხვევაში ჩვენ ვაკეთებთ მონიტორინგს და ჩვენ შეიძლება გავაფრთხილოთ, რითიც შესაძლებელია აქ რაღაც მოხდეს, გარკვეული ალბათობით. მაგრამ ეს უკეთესია, ვიდრე არაფერი და უცებ რაღაცა ხდება, გაუთვალისწინებელი, ხო? და თქვათ დაუგეგმა ვიკიერად, არაპროგნოზირებადით და თქვათ შეუსწავლელით. ამიტომ სჯობს, რომ მონიტორინგის სისტემები იყოს იმისთვის, რომ ჩვენ სრულად გქონდეს ინფორმაცია აი ამ მთის მასივის შესახებ. ორი დღის განმავლობაში რთული მეტეოროლოგიური პირობებისა და უგზოობის მიუხედავად ახალგაზრდა მეცნიერებმა მყინვარწვერის ფუძის ირგვლივ 6 სეისმური სადგური და დედამიწის ქერქის დეფორმაციის აღმრიცხველი გლობალური პოზიციონირების სისტემის 6 დეტექტორი დაამონტაჟეს. ეს მეცნიერებს საშუალებას მისცემს მყინვარწვერის ფუძზე გამუდმებით ეჭიროთ ხელი. ეს არის ილიას უნივერსიტეტის დედამიწის შევსავალი მეცნიერებათა ინსტიტუტის პროექტი, სადაც ხორციელდება 4 სეისმოგრამის სეისმოგრაფის დაყენება და ვახორციელებთ მონიტორინგს ლოკალური მიწისძვრების დასაფიქსირებლად. ჩვენ გვაქვს სეისმური სადგური, რომელიც არის სტაციონარული გუდაურში, მაგრამ იმის გამო, რომ საკმაოდ შორს არის და მოცილებული ამ ტერიტორიას და მიკრობიზგების ჩაწერა მისთვის ცოტა შეუძლებელი არის. ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ დავაყენებთ პატარა ლოკალურ ქსელს, უფრო დავაზუსტებთ, მაგრამ მიმდინარე პროცესები ხდება აქ. ეს სტაციონარული არის და აქედან პირდაპირ ვაგზავნით მონაცემებს თბილისში. ოდემიც ყვების მოგზები ვარ, ხო? ხო, აბა. არის რამე შედეგები? ჩანაწერი არის, ხო უნდა ნახოთ. აზერბაიჯანელი სეისმოლოგების დახმარებით კიდევ 3 სადგური დამონტაჟდა დევდორაკთან ახლოს. ეს იმის გარანტია, რომ ონლაინ რეჟიმში თვალი ვადევნოთ როგორც მყინვარწვერზე განვითარებულ ტექტონიკურ, ასევე მყინვარის სავარაუდო დაცურებით გამოწვეულ ბიძგებს,
და წინასწარ გავაფრთხილოთ მოსახლეობა მოსალოდნელი კატასტროფის შესახებ. ასევე მეტნაკლები სიზუსტით ვიწინასწარ მეტყველოთ მყინვარების დაცურების ალბათობა. ილიაონის მეცნიერთა ჯგუფი კვლავ აგრძელებს მუშაობას სტეფანწმინდაში.